მოვინახულეთ ბაგურიანში ახალი ბაღის მშენებლობა 150 ბავშვზე გათვლილი თანამედროვე აბსოლუტურად ყველა სტანდარტის გათვალისწინებით შესაბამისი სივრცეებით რა თქმა უნდა აღჭურვილი სრულად საინჟინრო სისტემებით სრულად ადაპტირებული სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვებისთვის მდებარეობა ტრადიციული იყო სადაც ადრე იყო ბაღი რა თქმა უნდა ბევრად უფრო მცირე თუმცა ბავშვთა ასე ვთქვათ რაოდენობის ბავშვების რაოდენობის გათვალისწინებით რა თქმა უნდა უკვე 150 ბავშვიანი ახალი ბაღი შენდება რაც რა თქმა უნდა ბაკურიანელებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ასევე მდებარეობის გათვალისწინებით უნდა აღინიშნოს რომ ბაღის ასე ვთქვათ მეზობლად არის პარკი, რომელიც ახალი პარკი აშენდა და რეალურად უკვე მოსახლეობა შესაძლებლო ქონდა რომ სეზონზე ესარგებლა და მთლიანობაში აბსოლუტურად შესაბამისი არის ის გარემო, რომელიც უკვე დასრულებულ ბაღში ბავშვებს ეგნებათ, როგორც ბაღის ინფრასტრუქტურის გათვალისწინებით, როგორც შენობის შიგნით, ასევე შენობის გარეთ და მიმდებარედ, რა თქმა უნდა, ასეთი მრავალფუნქციური რეკრეაციული სივრცის არსებობა მთლიანობაში ძალიან კარგად ერწყმის იმ შინაარს, რაცაც საბავშვო ბაღი და ბავშვების, ასე ვთქვათ, ღირსეული და ამავდროულად ძალიან საინტერესო განვითარება ჰქვია. დაბა ბაკურიანში ინფრასტრუქტურის სამინისტრო აშენებს ინოვაციური მეთოდებით ახალ საბავშვო ბაღს. აღსანიშნავია, რომ წლების განმავლობაში აქ ბაღის საჭიროება არსებობდა. ძველი ბაღიც იყო ამორტიზებული წლების განმავლობაში და ეს ბაღი არის უნიშნელოვანესი ჩვენი ბავშვებისთვის, ჩვენი მაცხოვრებლებისთვის. ბაღი აშენდება თანამედროვე სტანდარტებით, უმაღლესი სტანდარტებით, ექნება გასართობი სივრცეები, გარე რეკრეაციული ზონა, ასევე ბაღი მიბმულია თვითონ სკვერის, ახლად რეაბილიტირებული სკვერის სივრცეში, სკვერის ძალიან ლამაზი გამოვიდა, ასევე მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ არის ეს სკვერი რეაბილიტირებული. რამოდენიმე თვეა, რაც სკვერი უკვე ფუნქციონირებს, ჩვენი დამსვენებლები ძალიან გამაყოფილები არიან ამ სკვერის, არის უმაღლესი სტანდარტებით, ნაკლებად დატვირთული, ასე ვთქვათ, სადა, კარგი პარკი და ადაპტირებულია როგორც შეშმო პირებზე, ასევე ყველა ჩვენი დამსვენებლისთვის და როგორც სკვერი, ასევე თანამედროვე სტანდარტებით ბაღი, ეს არის მნიშვნელოვანი ბაკურიანის განვითარებისთვის.